დილამ შვიდობის, წავიდეთ ჯერთელოში და მერე ლაგოდეხში. ამისთვის უნდა ჩავყაროთ ჩვენი ძონძები, მართალია ვიღაცეებს შურთ, რომ ბევრ ამას ვახერხებ, მაიცად ჯუქი ავანთო, მთელი ჩემი სილამაზე გამოვაწყავინოთ. მაშისე როგორ? მართალია ზოგ-ზოგიერთებს ძალიან შურთ რაღაცეები, მაგრამ შესაშური იქნებოდა ახლა სადმე კარგ ქვეყანაში, ტაილანდის კუნძულებზე რომ მივფრინავდე, საბერძნეთის კუნძულებზე რომ მივფრინავდე. ლაგოდეხში ჩასვლა სჭირდება 20 მანეთი. ვფიქრობ, რომ ვინც ხელს ანძრევს 20 მანეთი ყველა აქვს და ასე რომ. ნუ შურთ ხალხო ერთმანეთის, მე გოგოებს ვუყურებ, რა ვიცი, ისეთ ადგილებში დაფრინავენ, რომ ალბათ ჩემი ცხოვრება ისე გაილევა, ყოველ შემთხვევაში შევეცდები ისე არ გაილიოს, რომ იქ ვერ მოხვდა ისეთი მანქანებით დადიან, რომელიც ოცნებაშიც ვერ წარმომიდგენია, მაგრამ გეფიცებით არასდროს, პირიქით, ძალიან მიხარია და სულის მაქვს, რომ იმან თუ შეძლო, იქნებ მეც შევძლო და ძალიან მიხარია, რომ არის მოტივატორი ვიღაცა. ოღონდ წესიერი გზით. ახლა დავიწყოთ ჩვენ ჩაბარგება და პირველი რასაც ვალაგებ ხოლმე. თუ გაინტერესებს რამე მაქვს, როცა 4 დღე გავდივარ ქალაქიდან. თმის მუსი, რომელიც ნავნეში ვიყიდა 4 და ყველაფერს უკეთებ შენ თავსო. რა ვიცი, ადამიანური მომენტია, წამალი, საცხი, ტანის კრემი და ძონძი უნდა გქონდეს, რომ შეიმოსო, დაიტენიანო სახე და რაიმე აკეთო. თმის მუსი, ჩემი კბილის ჯაგრისი, რომელიც შესაკრავი დავშენე. მე როგორც ძალიან პატარა გოგო საზღვრად მოლაპარაკე, ისეთი პატარა კბილის ჯაგრისი მაქვს. ყურის ჭხირი ბამბის დისკი და ესეთ რაღაცებს ვაგროვებ ხოლმე და მე უკან მიმაქვს. ეს არ მახსოვს საიდან აქვს წამოთრეული. ტაილანდიდან ალბათ თუ აბსტაბ. გოგოებო, ეს დამატებიანებელი არ არის ბიუჯეტური. ერბორიანის, მაგრამ უყურეთ ფასდათმობაზე რომ იყიდოთ 50%-იან, ძალიან კარგ ფასად გამოგდით და ძალიან დიდ ხანს ყოფნით. და არის ძალიან კარგი. დამატებიანებელი. ორლარიანი შისეიდოს სახის დასაბანი, რომელიც ნავნეში ვიპოვე და ისეთ ვერ იღებს, მაგრამ ტესტერია. რა თქმა უნდა, მზის დამცავი, რომელიც იქ მეყოფა და დალევს სულს. ერბორიანის თვალის საცხი, რომელსაც აღარ ვეყიდი შემდგომ თვალის საცხს, იმიტომ რომ ყოილი ფულის ხარჯვა და თითქმის იგივე მივეცი, რაც სახის დამატენიანებელში. ჩემი საყვარელი კბილის პასტა. ლარიანი ტუჩის დამატენიანებელი. ეს ძვირიანი ბრიტვაა. და გუშინდელი ნაყიდის შრატი, რომელიც ძალიან მომწონს. 10 თუ 9 ლარი მივეცი და ფასი რომ ნახე საკმაოდ გოგოებო, ნავნის ფასდაკლების კუთხე არ გამოტოვოთ ხოლმე, ოღონდ ვადები აკონტროლეთ. ეს არის ესე პირველი რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამას დაემატება იღლის დეოდორანტი და ვფიქრობ პატარა კოსმეტიკის ჩანთასაც ჩავდებ. ყოველ შემთხვევაში ტანის დამატენიანებელი უეტყვალე. ჩემი 9 ლარიანი ვაზელინი მე ძალიან მიყვარს, ბიუჯეტური პროდუქციითაც ვახერხებ ხოლმე თავის მოვლას და არ არის აუცილებელი რომ 200 ლარიანი ტანის ძალიან კარგია. მე ვიქონიებდი. ეს არის საჩუქარი. კარგი, ეს გადავდოთ ახლა. არა, ამაში ჩავამატებ მე
წამკლავიან მოსაცმელებს ვაიდა წუხანდელივით შეიშალო სამინდი თემირიკოს გამოგზავნილი ძალიან მიყვარს არ მიყვარს ხოლმე რომ აბა ერთი მანქანა რა უნდა მიყიდოთ კაცო დიდი ჯიპი რომ ესენი დავკიდო საკითხზე ვეშოლკაზე რა ქვია ასეც მისაკითხზე კარგა ჩემი უსაყვარლეს ქორთუკე რაიც რა ხდება მე ასე მივდივარ ხოლმე კბილის ძაფი არ აღმომაჩნდა და რაც უნდა ვიყიდო სავარაუდოდ თელავის კარფურში შევცენცურდები მიყვარს მე თელავის კარფური ახლა გადავიდე ჩუმადანზე ეს ჩემი ძალიან სასაცილო წინდა ნახეთ რა ლომაზე ყელექი მედია ფეხზეც კარგად დაჯდება ნახოთ რომელსაც ვიცვამ არც არ ვიქნებ გოგოებო და დაგათვალიერებინებთ ახლა ორლარიანი კაბა რომელსაც იცნობთ ერთი უთოს წაღებაც რო შეიძლებადეს რა კარგი იქნება ყავის აპარატისაც მეორე ორლარიანი კაბა გოგოებო რომელიც ძალიან მომწონს მესამე ორლარიანი კაბა ეს ახლა რაც მოსაში აუთ შევიძინე თქვენ ხართ ჩემი ბატონი თეთრ კაბას დავათრევთ რომ ძალიან მოხდება დასვენებას აბაო შემოგვაჭყიტეო როგორ გარდერობი გაქვს აი ესეთ გოგოებო ყოველთვის მოწესრიგებული არ არსებობს სად არის ჩეკიდა აი და რას წამოედო ვეღარ გავიგე 99 თეთრიანი კაბა რომელიც ძალიან მიყვარს და კარგად იხმარა მთელი ზაფხული ესეც ჩოვკუჭოთ მეტი არ მინდა ერთი სამკლავიანი გრძელი კაბაც ხარ ჩავედო არა ფორთხო მეზარება ესე რა თქმა უნდა მე აუზზე წყალზე ვაგოდეხის ხევზე ისეთი სიყვარული მაქვს ზოგადად წყალი ბანაობად რომ ამის გარეშე არსებობდა ეს ნიკოლოზის ნაიკის შორტი რომელსაც დედიკო ხმარობს კარგად ნახეთ რამდენი ამის ვატევ ამ პატარა ჩემოდანში ჯერ სათხართ Όλος ზედა, რომელიც მთელი ჩემოდნის ფასზე მეტი ღირს და უკვე გახუნდა ხალხო. რა გითხრათ აბა? ევროპებში რომ ყავს სანათესაო და მყიდულობე, მაინც ხუნდება. ჩემი ორლარიანი ზედა, რომელზეც აი არ ვიცი, ბავშვით შემიყვარდა. ახლა რატო ტენი ამდენ რამეს, მე თქვენ გეტყვით. იმიტომ ტენი რომ ეს კაბა გუში რომელიც გავავლე შეიძლება ჩავტენოთ რა ვიცი რაში გამოგვადგება აღარ გვინდა ამდენი კაბები და აუცილებლად შევტენებ იმ
ამიტომ მიმაქვს ამდენი რაიმე, რომ საცვლებს ვალაგებ და ჩემთვის ვიზავ შვიდად. ჩემ თვითონ. ჩემ მაიკები ექსტრას ვფიქრავ. ვიცვენ ზურგზე არ მოჭრილს და ამიტომ ესე ჩავიცვა. შვენიერად ჩავლაგეთ. ფუსტები დამრჩა, ჩოხები. ჩემი წამლები მაქვს გამზადებული. ახლა ამას თუ შევკრა, მე ვიცნები. ჩავცვამ ახლა და მოვალ და გავგრძელოთ. ჯერ ვერ ჩავიცვი, იმიტომ რომ ნიკოლოზის რაღაცაები რაც თავდება აქ იყო. ქაფი, საპარსი. თმის ზეთი. წვერის ბალმი, თუ არ ვცდები, გაპარსვის შემდეგ დამახსოვებელი. უმბერტო ჯანინის თმის მაიგი. ესეც იგივე. ეს მეუყიდე კანის დამამშვიდებელია და ალოე და ბრინჯი ნახოთ. ძალიან მშრალი კანი აქვს თავზე და ვიბრძვი. და ეს ბიფაზის ჩავკიდა. ვაუქნა. ეს რაღაცა პოულობ. ეს არის პიჟამას მაიკა, რომელიც ირინამ დაახვედრა ნიკოს, უბრალოდ მისცა და აქვს თავის შორტი, რომელზეც დათაუგონოთ შეყვარებულია. და აქ რო იყო ჩამოსული, გავიღა მეაცვია, რომ მე არ მოყვარს პოსტიკნოსიანი კაცები. ეს მეუყიდე ნიკას შვეიცარიაში მტრედმა დაასპრინტა და მის მერე არავის არ ცვმია და ჩავიტან იქნებ დავითმა გაიხალისოს. 35 ევრო მივეცი, ესეც მაისურია. და ნასკიფი ნიკასი. დამავწყდა ყიպა უფრო სწორად. ვერ მივუდგებოდი გუშინ სიცხეში ვაგზავს და რაც აქ მაქვს, იმას წავღებ. ჩავიცვი. გაჩვენებთ ახლა. კომფორტულად, გზისთვის და ისედაც სულ ასე მაცვიან სარაფანს გადავიცვამ ხოლმე. ჩავალაგოთ ახლა ჩემი პირადი ჩანთაც და წავედით. საფულა. საბუთებია ეს გოგოებო. ჩუსტები, რომელსაც ვერსად ვერ ტევდა. ასე. ამას ჩავიდებ თუ ვინმე გამოგრაზებს. იღლის დეოდორანტი, ძველს დავამთავრებ და ახალს მერე. წამლები. ესე ყოსვით მწაღებას ვაპირებდი და გადავიფიქრებ. Всё. ხედელობის სათვალე და სათვალე. მოდი დავტესტოთ აბა ჩვენი. ყველაფრის უფლებას რომ ვაძლევთ ჩვენ თავს და გვაქვს 10 ლარიანი პუდრი. გადავინაწილოთ როგორი იქნება. გამოიყურება ასე.
ხო. ბევრი. ხო, ამჯერად ჩემი სახისთვის ღია ვფიქრობ, მაგრამ კარგად შეჭამა ცხიმი. რა თქმა უნდა დავტოვებ სახში. მე აქედან მშვიდობები შევეცდები თელავის რამე რომეებიც გადაგიღოთ. ამ ყველაფერს ახლა მივიდა. კიდევ ერთხელ მოვივლი სახლს, გამოვთავ თერმექს, ჰაი-პაი და წავედი. მე თქვენ გისურვებთ დედას გიფიცები არ ვიცი რა დღე მგონი ხუთშაბათია, ბედნიერ ხუთშაბათს გისურვებთ და თქვენ რომ არა თქვენი კომენტარები რომ არა გუშინ ისეთი ფოტოები მქონდა, იმდენად სულად მეძინა, იმდენად მღლის ნეგატივი. არ გვინდა ამაზე მე არ თქვენ რომ აი წუწუნებს ხო და კიდევ დამატება გიმათხოვრებით მაჩუქეთ სიყვარული თქვენი ნამდვილი ემოციები და არა ცუდი შენიშვნა ჩემთვის მისაღებია დამიწერეთ თუ რაიმე არ მოგწონთ თუ რაიმე შემიძლია მაგალითად ჩემმა საუკეთესო დაქალმა რომელთან ერთად ლაგოდახში ვიყავი მითხრა ცოტა სწრაფად ილაპარაკეო ისეო ერთ-ერთზეო მე და შენ რო ლაპარაკობ თუ შენ ძალიან კარგი მოსასმენი ხარო მაგრამ როცა ვიდეოს წერო ანუ ცოტა სწრაფად უნდა ილაპარაკო და ვცდილობ რომ ამაზე ვიფიქრო გამოვესწრო თქვენ რჩევასაც მივიღებ იმიტომ რომ ხო რაღაცა ისეთი პერიოდი მაქვს ფოტოები მაქვს ღამე სუნთქვის გაძნელება მაქვს დავიწყე დამამშვიდებელი დამაძინებელი პრეპარატი და არ ვიცი შევხედოთ და თუ რაიმე რჩევის მოცემა გინდათ მისაღებია ხალხო ანუ რა ვიცი მე ჩვენ მეგობრები ვართ უკვე მეოთხე წელია მეხუთე იწყება შესაბამისად ყველაფერი მისაღებია მაგრამ ცუდ სიტყვებს და შეურაცხყოფებს არ ვართ კარგად